როგორ გავარჩიოთ, განვასხვაოთ ღმერთი გვესაუბრება თუ ბოროტი. როგორ უნდა გაარჩიოს ადამიანმა, იცით, ჯერ ერთი რომ სახარებას უნდა კითხულობდეს. მინდა წერილი სახარება, სადაც ღვთის სიტყვაა გადმოცემული. მაგრამ მარტო ამითი ვერ გაარჩიოს, იმიტომ რომ ზოგჯერ ეშმაკმა შეიძლება ზუსტად ის სახარებისეული სიტყვები მოგიყვანოს არასწორი ინტერპრეტაციით, არასწორი განმარტებით, არასწორ დროს და გეგონოს რომ მე ახლა სწორად ვაკეთებ. უნდა დააკვირდე რას რომ თუ შენ გამართლებს შენი აზრები და ფიქრები, დაუშვათ ვიღაცასთან უსიამოვნება მოგივიდა. შენ თუ თავში აზრი მოგდის, შენ მართალი იყავი, ის ტყუანი იყო, ეგ ბოროტისგან მოდის. იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინეთ, შენ რა ქვია სახელი? მოდი ჩემთან. კაცი. შენ რა ქვია? მათე? მოდი. დაუშვათ მათეს და აჩის მოვიდეთ რაღაც უსიამოვნება. ჯვარი წერიათ ახლა ამათ, რატო უნდა მოვიდეთ, მაგრამ ახლა ნახეთ. დაუშვათ მათეს მოვიდა თავში აზრი რომ შენ მართალი იყავი, აჩი იყო მტყუანი. ახლა აჩისაც იგივე აზრი მოვიდა რომ აჩი შენ მართალი იყავი, ამიტომ და ამიტომ და მათე იმიტომ სწყოდა რომ ის გააკეთა ის. ამათ შორის რა მოხდება? იჩხუბებენ. მერე ხეხო ნაყოფით შეიცნობა. ამ აზრების ნაყოფი რა იქნება? ამათი ჩხუბი. მერე ჩხუბი ღვთისგან არის თუ ეშმაკისგან? ხო და ესე იგი ნახე როგორი ამბავი, აზრი რომ მოგდის და შენ გამართლებს, შენ მართალი იყავი, ეგ არასწორი, ეგ არ არის ღვთისგან. მოდი პირიქით შევატრიალოთ ეს აზრები. მათეს მოვიდა აზრი, რომ მათე შენ ამ შემთხვევაში დამნაშავე იყავი, მიდი შენდობას თხოვე აჩის. აჩისაც იგივე აზრი მოვიდა, შენ იყავი და ორივემ დაიჯერა რომ მე ვიყავი დამნაშავე. ამ დროს რა მოხდება? ერთმანეთს პატიებას თხოვე, მაპატიე დაჩი, მაპატიე მათე და შერიგდებიან. და ღმერთი აერთიანებს და ეშმაკი ყოფს. ღმერთს უნდა რომ ესენი გაერთიანდნენ, ერთად იყვნენ, ძმურად იყვნენ. ეშმაკი კიდე ცდილობს რომ გაყოს ესენი. და ზოგჯერ ბავშვებო, ადამიანიც ეხმარება ეშმაკს. რითი ეხმარება, იცი? წავა და ვიღაცას ეტყვის, იმან შენზე ესა და ეს ილაპარაკა. მერე სხვასთან მივა, იმან ის ილაპარაკა შენზე, მერე სხვასთან და აჩხუბებს და აჯახებს ერთმანეთს. უსიამოვნება ჩამოვარდება. ის ადამიანი იმ შემთხვევაში არის ეშმაკის მსახური. მაგრამ ვინც ეხლა დაივიწყო, ვინც პირიქით იზავს, რომ ორ ადამიანს შეარიგებს, ესეთი ადამიანი ღმერთის ძედ იწოდება, ღმერთის შვილად იწოდება. იმიტომ რომ ქრისტემაც ღვთისძემ ადამიანი და ღმერთი ერთმანეთთან შეარიგა. და ადამიანი რომელიც ეცდება რომ ორი ადამიანი შეარიგოს, ეგ ღმერთის შვილად იწოდება. შენ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.